ის ღრუბლის გარდა ცეფალოპოდებს აქვს თავდაცვის კიდევ სხვა საშუალება. Ერთ-ერთი მათგანი არის გარემოსთან შეხამება, ფერის შეცვლა, იმდენად რომ მათ ვერ გავარჩევთ გარემოსგან ახლოს დათვალიერების შემთხვევაშიც კი. Რის ხარჯზე ახერხებენ თავფეხიანები შეფერილობის ცვლას. Მათ აქვთ სპეციფიური უჯრედები, ქრომატოფორები, რომელებიც შეიცავენ ყვითელ, წითელ, ნარინჯისფერ, მწვანე, მურა, შავ პიგმენტებს. Და იმის და მიხედვით გაფართოებულია თუ შეკუმშულია ეს ქრომატოფორი, ფერი ან უფრო ინტენსიურია, ნაკლებ ინტენსიური. Სხვადასხვა ქრომატოფორების მოქმედებისას წარმოიქმნება სხვადასხვა ფერი, სხვადასხვა შეხამებები და ამის გარდა აქვთ კიდევ პიგმენტები ირიდიოფორები, რომლებიც გარდატეხენ სინათლის სხივს და იწვევენ ირიზირებას, ანუ ბრჭყვიალს, ლეიკოფორები, რომლებიც გამჭვირვალობას ანიჭებენ სხეულს და ფოტოფორები, რომელსაც აქვთ ლუმინესენციის უნარი. თავდაცვისას მათ შეუძლიათ კიდურების აუტოტომიაც. Ანუ თუ მტაცებელი თქვა წავლებს რომელიმე საცეცში პირს, ისინი იწყვიტავენ ამ კიდურს. Კიდევ ასეთი გასაოცარი უნარი აქვს ზოგიერთ რვაფეხას. Მას შეუძლია შეიცვალოს შეფერილობა და ფორმა ისე, რომ წააგავს სხვა ცხოველს. Ამ რვაფეხას მიმბაძველ რვაფეხას უწოდებენ. Მისი ლათინური სახელწოდება გახლავთ ტაუმოქტოპუს მიმიკუს. აი მოდით ვნახოთ რა შეუძლია რვაფეხას. Ამ ფოტოზე იგი გავს ნიჟარას, ამიტომ მტაცებელი ჩაულის გვერდზე ისე რომ არ შეამჩნევს და რვაფეხებზე მტაცებლობენ დელფინები, ზვიგენები, თევზები, სხვა რვაფეხები, სეპიები, კალმარები. Შესაბამისად მათ სერიოზული თავდაცვა ჭირდებათ. Შემდეგ ბრტყელდება ისე რომ ემსგავსება, აი ამ შემთხვევაში თქვენ ხედავთ კიბორჩხალას. Მესამე ფოტოზე ხედავთ თუ როგორ წაიგრძელა თავისი კიდურები და საცეცები იმდენად რომ გავს თითქოს მოცურავს ზღვის გველების გუნდი, რომლებიც ძალიან შხამიანები არიან. Და მეოთხე ფოტოზე ხედავთ რამდენად შეხამებულია ის თავის თითქმის თეთრ გარემოსთან და ამავდროულად როგორ დაზოლილია ზედა ფოტოზე, ანუ რამდენად შეუძლია ამას ეს ყველაფერი გააკეთოს. Აქ ხედავთ მარჯნის რიფს, სადაც უამრავი სხვადასხვა ცხოველი ბინადრობს, მათ შორის ბრტყელიჭიები, პოლიპები და ლაყუჩიანი მოლუსკები და რთულია შეამჩნიო აქ რვაფეხა. თუ დააკვირდებით სიფონს, უკვე მის ირგვლივ შეამჩნევთ სხეულს და ასევე გართხმულ საცეცებსაც. მოდით ვნახოთ კადრები, რაოდენ გასაოცარი ფორმისა და ფერის ცვლილება შეუძლიათ ცეფალოპოდებს. პირველად დავიწყოთ სეპიებიდან, სეპიებიდან, რომლებიც ითვლებიან შეფერილობის შეცვლის ოსტატები და შეფერილობის ცვლილება მათ არა მარტო გარემოსთან შერწყმაში ეხმარება, არამედ ისინი კომუნიკაციისთვისაც იყენებენ, ანუ თავისივე სახეობის წარმომადგენლებთან ურთიერთობისას. წინა კადრში თქვენ ნახეთ დაზოლილი სეპია, ამ დაზოლიანობას ის იყენებს იმისათვის, რომ მიიპყროს მდედრის ყურადღება. აქ თქვენ ხედავთ ქრომატოფორების მოქმედებას, როგორ ფართოვდება და კუმშევდა ისინი. ერთ-ერთი გასაოცარი უნარი, რაც სეპიას აქვს, ეს გამოიწვიოს თითქოს შუქჩრდილების გადარბენა მის სხეულზე, ეს ირიდიოფორების საშუალებით ხდება ზუსტად და თითქოს პულსირებს მთელი მისი სხეული. აი ამ გვარი უცნაური ქმედება აბნევს მის მსხვერპლს და ის ადვილად მოსაპოვებელი ხდება. თქვენს წინაშია ლურჯ რგოლიანი რვაფეხა, რომელიც იმდენად შხამიანია, რომ მისი კბენა კლავს ადამიანს. რვაფეხას აქვს გამაფრთხილებელი შეფერილობა მაშინ, როდესაც ის ახდენს ლუმინესცენტური ლურჯი რგოლების დემონსტრირებას.
Da, ai amgoari gamartqilebeli sheperiloba faktiurat batonobis sashualebas azlevs am molusks. Imdenat eshiniat misi. Ai tkuen khedavt rogor gamochta rvapekha. Iset garemosh sadats absoluturat archanda da datova ai aseti ghrubeli, melnis ghrubeli. Melnis ghrubeli garda imisa rom abnevs mtatsebels da mis dezorientatsias axtens. Tu mtatsebelis pirshi moqta imdenat tsudi gemoak rom mtatsebelis strafad ushvebs pirs molusks. Ai ak chven gasaotsar unars vaqdebit fakturis tsulilebisa. Ai khedavt rogor igebs rvapekha marjnis ripis fakturas. Da imdenat cheumchneveli xteba sqvebistvis rom imaleba kidevats misukan tevsi. Strafit tsulileba feris formis abnevs zalyan tatsebels. Იგი გაეკიდა ერთ ცხოველს და უცებ მის წინაშე მეორე ცხოველია. სანამ დაცებელი იწყებს იმის ზებნას თუ რომელ ცხოველს გაეკიდა პირველად, რვაფეხა თავს შველის. ხედავთ რამდენად ეხამება გარემოს და იღებს აი ესეთი არასწორი ქვიშიანი კენჭოვანი გარემოს ფაქტურას. აი ამ შემთხვევაში რვაფეხა იღებს ფორმას მარჯნის ქვეშ დამალული თევზისა. Da ძალიან რთულია მასში ამოვიცნოთ რვაფეხა. Ai ხედავთ? Ეს არის, იფიქრებთ რომ არის თევზი, რომლის ნაწილი ჩანს მარჯნის რიფის ქვემოდან. Da ai კუმშვაც სიფონს თუ შევატყობთ, მივაქცევთ ყურადღებას, ამ შემთხვევაში შეგვიძლია შევამჩნიოთ რომ ეს არის რვაფეხა. რვაფეხას აქვს დასავლის უნარი. Mas წარუდგინეს ლაბირინთის ტესტი. ლაბირინთის ტესტი საერთოდ იყენება ცხოველების გონივრული მოქმედების განვითარების დონის შესამოწმებლად და აი ამ ლაბირინთში ლაბირინთის გამჭვირვალე კედლებს ზოგს აქვს ხვრელები რომლის საშუალებითაც ერთი კომპარტმენტიდან ერთი ნაწილიდან მეორეში შეიძლება გადავიდეს რვაფეხა. Zogi kedeli aris gluvi. Tavdapirvelat rvapekha ai am labirintis qlevisas enartsxeba gluv kedels. Magram kholod ert qiris shemdeg rvapekhas stavlobs zalyan strafad gaiaros labirinti. Ise rom agar sheeshalos artsertxel da artsertxel ar sheejakhos kedels. Kidev upro urtuleben vapekhas amotsanas. A interesebta imakhsovrebs tu ara is formas. Da mas tarudgenen jvrian karebs, karebs romelzets gamosakhulia jvari da am karis ukan motavsebulia vapekhas saqvareli sakvebi. Es aris zghvis kibosnairi. Შემდეგ ზვაფეხას ამოცანას ურთულებენ. Უკვე მხოლოდ ერთი ჯვრის ფორმის ნაცვლად. Აი ხედავთ რომ ძალიან კარგად იღებს საკვებს აი ამ ჯვრიანი კარის უკან. Ეს გახლავთ ზღვის კიბოსნაირი რომელიც ძალიან უყვარს ზვაფეხას. Ai ახლა სამი კარი წარუდგინეს, ერთზე გამოსახულია ჯვარი, ერთზე რგოლი, ერთზე სამკუთხედი და აინტერესებს რომელი კარის უკან დაიწყებს რვაფეხა საკვების ძებნას. Პირველივე მცდელობით მას არ დაშჭირებია კლევითი არანაირი ქცევა. Პირველივე მცდელობის შედეგად ზუსტად მიადგა იმ კარს, რომელზეც ჯვარი იყო გამოსახული. Შემდეგ რვაფეხას შეუცვალეს ამოცანა, გადაუნაცვლეს უკვე ჯვარი სხვა ადგილას, იფიქრეს ხომ არ იმახსოვრებს რაიმე გარკვეულ ადგილს და არა თქვათ თვითონ გამოსახულების ფორმას, ასევე შეშლის გარეშე რვაფეხა პოულობს იმ კარებს, სადაც გამოსახულია ჯვარი. Ანუ რვაფეხა სწავლობს ამოიცნოს ფორმა საგნებისა. Მან ეს ტესტიც წარმატებით გაიარა.
აი თქვენ აქ ხედავთ მიმბაძველ რვა ფეხას, რომელიც ჩვენ ნახეთ წინა სლაიდებზე, თუ როგორ იცვლის ის ფორმას, შეფერილობას და ბაძავს სხვა ცხოველის ფორმას, შეფერილობას და არა მარტო ფორმას და შეფერილობას, არამედ სხვა ცხოველის ქცევის მიბაძვად შეუძლია. აი ერთ-ერთი შხამიანი თევზი, რომლის კანიც გამოყოფს ძლიერ ტოქსინებს. რვაფეხას შეუძლია მიიღოს, შეფრტყელდეს ისეთნაირად, რომ მიიღოს აი ამ ბრტყელი თევზის ფორმა და მიბაძოს მისი ცურვის მანერას. ასევე მიიღოს, როგორც უკვე გითხარით, შხამიანი გველის ფორმა, წაიგრძელოს რა თავისი კიდურები, ან რამოდენიმე, ან ყველა ერთად. ასევე მიიღოს კიდურებზე აი ასეთი რგოლების მონაცვლეობა, დაირგოლოს კიდურები შავი და თეთრი რგოლებით და აი შეხედეთ, აი თქვენს თვალწინ როგორ იღებს სხვის გველის ფორმას და შეფერილობას. აი რა აგებულება აძლევს რვაფეხას აი ასეთი რთული ქცევის გამოვლენის საშუალებას. იგი ხო დიდად არ განსხვავდება თითქოს ერთ შეხედვით სხვა მოლუსკებისგან. Ну, მისი საჭმლის მომნელებელი სისტემა დიდად არ განსხვავდება. სისხლის მიმოქცევის სისტემაში არის განსხვავება. რახან მას რთული ქცევა აქვს, მას ჭირდება სწრაფი მეტაბოლიზმი, ანუ ნივთიერებათა ცვლის მაღალი სიჩქარე და ამიტომ მას აქვს ორი გული ერთის ნაცვლად. ერთი ჩვეულებრივი ფუნქციური გული და მეორე ბრაქიალური გული, რომელიც აგროვებს სისხლს, რომელიც ხელს უწყობს სისხლის შეგროვებას ორგანოებიდან. ეს არის ჟანგბადი ღარიბი, ნახშირორჟანგით მდიდარი სისხლი და მას აწვდის ლაღუჩებს. აქვს, აი აქ თქვენ ხედავთ პირი, პირთან მოთავსებულია ნისკარტი. ეს ნისკარტი არის რქოვანი წარმონაქმნი, რომლის საშუალებითაც შეუძლია გაჭრას კანი, შეუძლია დააქუცმაცოს ცხოველი, ამიტომ საკმარისად მძლავრი წარმონაქმნია. გადადის საყლაპავში, შემდეგ ჩიჩახში, ნაწლავში, კუჩში, აქვს ესეთი ბრმა გამონაზარდებით. ერთი ბეწო ძალიან პატარა აქვს, რუდიმენტული ნიჟარა. შემდეგ აქვს შხამიანი ჯირკვალი, აქვს ხრტილოვანი ჩანართი, წარმოიდგინეთ, რომელიც ტვინს იცავს ზემოდან და ქალასაც კი უწოდებს, ზოგი მეცნიერი ამას, და აქვს სამელნე პარკი, ну, რა თქმა უნდა, სასქესო გონადები. ეხლა მოდით ვნახოთ კიდევ ერთი თავის ჭრილი, სადაც ხედავთ ჩვენ რამდენად განვითარებული აქვს თვალები რვაფეხებს. რვაფეხების თვალებში ჩვენ ხედავთ ლინზებს, ფერადგარს, რომელიც აკონტროლებს თქვა სინათლის რაოდენობას, რომელიც აღწევს თვალში. ხედავთ ასევე ხვდებით ბადურას, რომელიც გარდაქმნის გამოსახულებას მოქმედებათა პოტენციალად, ანუ ის რაც ხდება უმაღლეს განვითარებულ ხერხემლიანებში. მაგრამ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ უხერხემლო რვაფეხასი და ხერხემლიანის თვალის მსგავსება, ეს არის კონვერგენტული ევოლუციის შედეგი და არა ვთქვათ ერთი წარმოშობის მქონე ცხოველების თვალების მსგავსება. თვალის ნერვები დაკავშირებული არის საკმაოდ მოზრდილ ტვინთან, ტვინის ზომის შეფარდებას, სხეულის ზომის შეფარდებასთან, აქ იმდენად მაღალია, როგორც ვთქვათ, ეს ხერხემლიანთა ცხოველებში. დაყოფილი სანერწყვე ჯირკვლები, რადგან ესენი მტაცებლები არიან და მათ ჭირდებათ საკვების კარგი გადამუშავება,
და მოდით ნახოთ ახლა ტვინი. აი თქვენ ხედავთ უკვე ტვინი თითქოს განყოფილებად არის ქცეული. აქ უკვე რთული გამტარი არხებია ნერვული უჯრედებისა, განშემდგარი ნერვული უჯრედების აქსონებისაგან და დენდრიტებისაგან შემდგარი და გარდა ტვინისა ძალიან დიდი ინერვაცია და ბევრი ნერვული უჯრედები იყრის თავს კიდევ კიდურებში. აი რომელიც დიდ როლს ასრულებს რვაფეხას ცხოვრებაში. Არ აქვთ ფერადი მხედველობა თურმე, მაგრამ არჩევენ სინათლის პოლარიზაციას, რის შედეგად აი ეს ქცევის მიხედვით არჩევენ ფერს. ყოველ შემთხვევაში ასეთვლიან დღეისათვის. Мамრებს აქვთ განსხვავებული სქესიანები არიან. Мамრებს აქვთ აი ესეთი სპეციალური ფეხი, რომელსაც გამსხვილება აქვს ბოლოში და სადაც მოთავსებულია სპერმატოფორი, ანუ სპერმით სავსე პარკი. აი ამ სპერმატოფორს შეიყვანს мамრი მდედრის მანტიის სიღრუეში და როგორც წესი წყდება ეს სპერმატოფორი. Და ხდება განაყოფიერება, როდესაც იჩეკება კვერცხები, მდედრი ყარაულობს ამ კვერცხებს, იცავს მათ, ახდენს საცეცებით წყლის ვენტილაციას მათ ირგვლივ, რათა მომარაგდნენ ისინი ჟანგბადით, და ამ დროს მდედრი წყვეტს კვებას, იგი აბსოლუტურად არ იკვებება, იფიტება და კვერცხების გამოჩეკვის შემდეგ იღუპება. Мамრიც და მდედრიც უმრავლესობა სახეობაში მხოლოდ ერთხელ მრავლდებიან. Აი ეს არის ერთხელ გამრავლება, შედის მხოლოდ მათ სასიცოცხლო ციკლში. სამაგიეროდ დებენ რამოდენიმე ასეულობით, ათასობით კვერცხს, რომელზეც აი ზრუნავენ მათ გამოჩეკვამდე. Ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ერთ-ერთი კვლევა, რომლის დროსაც, როდესაც დააზიანეს მდედრის ოპტიკური ჯირკვალი, აი ხედავთ თვალთან არსებული ნერვული ჯირკვალი, ოპტიკური ჯირკვალი, მდედრმა აღარ შეწყვიტა კვება კვერცხების დაცვის დროს, იგი თან იცავდა კვერცხებს, თან იკვებებოდა და აღარ ესე იგი დაიღუპა კვერცხების გამოჩეკვის შემდეგ. Ანუ შეინარჩუნა სიცოცხლის უნარიანობა კვერცხების გამოჩეკვის შემდეგაც. Ანუ ეგრეთ წოდებულ სუიციდალურ ქცევას მდედრი რვაფეხასი თვლიან რომ აკონტროლებს აი ეს ოპტიკური ჯირკვალი. Თუმცა აი ამ თემაზე კვლევა გრძელდება, თუ რა იწვევს, რა მექანიზმი იწვევს იმას, რომ მდედრი რვაფეხა წყვეტს კვებას მაშინ, როდესაც ის იცავს და უვლის კვერცხებს და რა არის ამის ადაპტაციური ღირებულება, ბოლომდე არ არის გარკვეული.